ვეგებები ისევ წერით გათენებას, ანუ ჩართულია ბიტი და ჩემი ბაზარი შემყავს რამდენიმე მაგალითი, არ ვაპირებ დარიგებას, მე მოგასმენინებ გული და გონება რასაც ხელ ბევრი შეეწირა ეკრანს, ახლა უზნეობას ნერგავს არასწორეს არ უჯერებ და თაბას საკუთარ ნემ, ამიტომაც იღებ და ყველა მეორეს დარიგებას, ანუ ვერსადე ვერასოდეს ვერ პოულობ და ჩვენ ისევ შებიდებას წერ, მე რამდენ ჩანაწერს ვწვავ, ისევ სვავ, თუ შეგიძლია მითხრა თუ მინდა მიმატებს რომ გავაბრუო გონებას, თავაგონო სიმშვიდი არ უნდა მიციდეს და წინ და ჩუხილია ერით, თუ ვერ მოდიხარ გონზე გაგვაგებინე დროზე მქონდა მიდრეკილებები მხოლოდ საუკეთესოს, ამიტომაც არჩინ ოძე მარტო სიამაყე შერჩი ახლა საკუთარი თავისგან ისევ ყველა ჩერჩი, მერე დაგევასწერ რეჩი ბიტებზე დაიწყე წერა ფიქრებზე, ჩატში ჩაიცვი ჩამოიკიდე ცეპი კისერზე, მე კი ეს რეპი ისე დამყვება დამდევს, შემომაწვივა ფიქრი და მოსვენებას არ მაძლევს, არაფერი არ მაოცევ, მივყვები გზებს და თუ ვერავინ ვერ გამიგებს დავტოვებ ამ რიგებს, ამრიგად ისევ ვაკეთებ ძმერს, ვაგრძელებ სულებს, ვწერ წელი და დებს, ო მორჩა წავედი უნდა ვწერო და გადი შენ თუ გინდა გადი შენ, მაგრამ რა გერიო სანიშნე გაგაჩანი შენ ურაფერი გამოგეპარება, მერე გაარკვიე ეჭვი თუ რის გამო გეპარებ, ვეღარ ამოეფარები ეს სიცოდე ისევ ფარდევს, ეძალები სასმელს არაფერი შველის დარდებს, აღარ დაგინახე ციდოდი რომ გამოირჩეოდი, მაგრამ ისევ თავისა წინააღმდეგოდ იქცეოდი, ხალხში ირეოდი, უფრო მეტი გერეოდა როცა იუმედოდ იყავი, შანსს ვიგეძლეოდ, არავისი არ გესმოდა და ვერავის ვერ უგებდი, მაგრამ დაჟინებით პოზიტიურ ჩანაწერებს წერ, ვერ გაჩერდი იცოდი და ვერაფერსაც ვერ ამჩნევდი, იყავი დაკარგული და არ იცოდი რას ეძებ, არაფერს არ აძალებდი ისევ საკუთარ თავს, ჩემი ხის ტიტბას და ფიქრებს მათ მუღამ ვიცი გართულდა დრო და გარემოება რთული, არასოდეს ეს სიახლოს არ ყოფილა დასასრული, აქ სად არის გაზაფხული უნდა გააღწიო დარებ, გონებურ ჩახუცურლობას გადავიწყებულ ქალაგებს, არ გავნებ ჩემი ბაზარი იცოდე ეს ბევრი წეს, მაგრამ რასაც ამბობს ვერ აყალიბებს, ბევრი მიიღეს, ბევრი გაიღეს, წაიღეს, მაგრამ გამოსწორებული არაფერი არ იდღეს, გაიქცეს ვისაც უნდა წასვლა, უფრო ზემოთ ასვლა, უფრო ქვემოთ ჩადის, არ უნდოდა დაცდა, ემოციებს კაცდა, მაგრამ გახსნიდი ბოლოს ფეხი როცა დაცდა, მერე რო გაბასდა და ბოლოს დაუდას პირი, მერე საითადაც ხვებდა იქეთ გენი ბრუნა პირი, მან არ იცის გასაჭირი, ანუ გასაჭირი სხვების, მაგრამ ისი გადაჭარბებულ სურვილების ესმის. იო, სტრესში შეწყვიტე უმედობას გაცილი, მეც მიგულე შენს გვერდში თუ კი რაიმეში დაგჭი, ხედავ ისე რომ გაცივდი ფერები გაცივე, უფრო გაამუქე ფონი და ნერვები დაამცი, შეამცერე იმის კეთება, რაც კარგად არ მოქმედებს შენზე, ეს შემოქმედება აისახება ფიქრებზე, მარტო სერცე მოსეინე დაღლილი და ველოდები თუ როდის მოვა მე 20 აპრილი ვარ ნამდვილი და არ ვაპირებ შესვლას, გული ფეთქავს და თვალები ყველაფერს ხედავს, არ ვაპირებ იცოდე არავის გაოცებას, სხვა მიზეზები აქ ამ სურვილებს და ოცნებას, დავიწყებ დავიწყებას მე ამ ფიქრების და წერის, ანუ მივატოვებ აზრებს, ქარებს გამოვატან წელ, შენზე არის მისი ფიქრები, მაგრამ იგებს შენ მასაც არ უნდა ისევ ელოდება სეირს, მათ სეირს განყრილება ქვია, მათ ისევ არ გააჩნია რელიგია, კარებები ღია დააწყობენ თოჯინებს, თავიანთი თავები ყველა სფეროში მოშინჯეს, ვისაც უნდა მოვიდეს და ვისაც უნდა წავიდეს, ვისაც უნდა მოისმენს და ვისაც უნდა გაიგებს, შეღამება გამიგებს დაღონებულ ეოლს და შედეგი ხაზები შეემატება რვეულს.